Soplio Kalta Sacha Drago Grand Prix Gatamashe Badasrulda, turnirshi 4 kartveli monatsileobda. Zarmatebit gamovida Nino Batsiashvili, romelits mesame adgilze gavida, gamarjobuli gakhda rusi mojadrake Valentina Gunina, romelmats mtavari prizi 10000 euro miigo. Grand Prix saprizo fondi 60000 euro sheadgenda. Gamarjobulebis Sajadrako komitetis prezidentma da umaglesi sabchos tavmchdomarem daajildoves. Ჭადრაკში მსოფლიო ქალთა Grand Prix-ზე გათამაშება ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონის ნონა გაფრინდაშვილის 75 წლის იუბილეს ეძღვნებოდა. ტურნირში 6 ქვეყნის სპორტსმენები მონაწილეობდნენ. Საპრიზო ადგილზე შეგვიძლია ვთქვა, რომ მათუმელმა ვასახელა და მესამე ადგილი ბაციაშვილმა იყო, ეს მიღწევა არ ვფიქრო. Მით უმეტეს, რომ წინ კიდე ბევრი ტურნირებია და წინ კიდე არის იმის შესაძლებლობა, რომ პირველ ადგილზე გავიდეს და მომავალში მსოფლიო ჩემპიონობისათვის იბრძოლოს. ტურნირი თვითონ ჩატარდა მაღალ ორგანიზებულად, ყველანაირი ხელშეწყობა ჰქონდათ მოჭადრაკეებს, ისათვის, რომ თავიანთი უნარები გამოევლინათ.